ამ საახალწლოდ სტუმარი ყავს ქალაქ ბათუმიდან. ბასტი ბუბუ სტუდიის ბათუმის ფილიალში ბევრ ნიჭიერ ბავშვთან ერთად ისეთი ძალიან საყვარელი გოგონა დადის, რომელსაც ძალიან უყვარს სიმღერა და სწორედ ეს გოგონა მინდა რომ გაგაცნოთ. გამარჯობა, მე ვარ მანიკა კახიძე. მე ვარ ორთვიწკენი. ჩამოვედი ბათუმიდან და უნდა გემღეროთ. ამ ხელაგზაზე ჩვენი გოგო მარტო ხომ არ ჩამოვიდოდა. ამიტომ მის საგულშემატკივროთ ოჯახიც გესტუმრა. მე მოვედი დედიკოსთან და მამიკოსთან ერთად. ჩემი ბებიკო აქ არის. ჩემ დედიკოს ქვია მარიამი. ჩემ მამიკოს ქვია ირაკლი. ჩემ ბებიკოს ქვია ნანიკო. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. ახლა კი დროა სიმღერას მოგუსმინოთ. ასეთი მუსიკალური მილოცვის შემდეგ დროა საახალწლო სურვილიც მოვისმინოთ. მე მინდა მომიტანოს თორჩბობო მდემანეკე საკე სკამი და ველოსიპედი. შენი სურვილი აუცილებლად ასრულდება. ახლა კი გემშვიდობებით. აუცილებლად შევხვდებით ბათუმში. დროებით.